possible. I, Donald John Trump, do solemnly swear. Договор о вхождении Республики Крым и города Севастополь в Российскую Федерацию. Brexit means Brexit. 真实清晨. ჯოზეფ ბაიდენი, ამერიკის 46-ე პრეზიდენტი. ტრამპიზმის ისტორიული წანამძღვრები. ახალი სტატუს-კვო ყარაბაღის კონფლიქტში. მოგესალმებით, ეს 42-ე პარალელია, მე გიორგი გვიმრაძე ვარ. ამერიკის შეერთებულ შტატებს უკვე ყავს 46-ე პრეზიდენტი, რომელმაც უკვე საჯაროდ დადო ფიცი და შეიძლება ითქვას შეუდგა საპრეზიდენტო საქმიანობას. სწორედ ეს თემა, განსაკუთრებით ის თუ როგორი იყო ეს არჩევნები, როგორია ეს ურთიერთობა, რას ასახავს თქვათ ამარჩევნების შედეგები ამერიკული პოლიტიკისთვის და არა მხოლოდ ამერიკული პოლიტიკისთვის, იქნება ჩვენი საუბრის თემა. მათე გაბიცინაშვილთან ერთად, მათე მოგესალმები, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხარ. უპირველეს ყოვლისა, მოდი ასე ვთქვათ, ჯო ბაიდენი, რომელიც არის პრეზიდენტი ამერიკის შეერთებული შტატების და ყოფილი 45-ე პრეზიდენტი დონალდ ტრამპი, რომელიც არ ესწრება ინაუგურაციას და პრინციპში არ აქვს კომუნიკაცია ახალ ადმინისტრაციასთან, ასე რომ ვთქვათ, არ იყო გადაბარების პროცესი, როგორც ვიცით, ახლა პირველი ლედი არ დახვდება ახალ პირველ ლედის და არ დალევს მასთან ერთად ჩაის. რა არის ეს ყველაფერი? ეს ყველაფერი პირველ რიგში აჩვენებს იმას, რომ გარკვეული კრიზისი, რომელიც არსებობდა და გამოხატული იყო ეკონომიკური, ასე ვთქვათ, ნიშნული და ასევე ჯანდაცვის კრიზისი, ასევე პოლიტიკური კრიზისი, რომელზეც საერთაშორისო მედია და სხვადასხვა ანალიტიკოსები მუდმივად საუბრობდნენ, ეს ხდებოდა საზოგადოებაში და ეს ყველაფერი ერთგვარად შეკავებული იყო იმ კულტურით, იმ პოლიტიკური კულტურით, რომელზეც მუდმივად საუბრობენ, რომელიც ახასიათებს ამერიკის შეერთებულ შტატებს, ხო? და დღეს ამერიკული პოლიტიკის შოუ, როგორც პოლიტიკური პროცესის გარკვეულად კრიზისაც განიცდის და ზუსტად ამის მანიშნებელია ის, რომ ის ტრადიცია, პოლიტიკური ტრადიცია, რომელიც მუდმივად ხასიათებოდა ძალაუფლების ტრანზიცია ერთი პარტიიდან მეორე პარტიის შემთხვევაში, როდესაც იცვლებოდა ძალაუფლება და თეთრ სახლში მიდიოდა ახალი პრეზიდენტი და თქვა ძველი პრეზიდენტი იყო სხვა პარტიიდან, ეს ერთგვარ პოლიტიკურ შოუს გავდა, ხო? ერთგვარად ეს ყველაფერი გამოხატული იყო სანახაობრივი, ასე ვთქვა, კულტურის განზომილებაში. და სწორედ ამ თეატრალიზების გარკვეული ხარისხი. სწორედ ეს ხარისხი გარკვეულწილად განიცდის დღეს კრიზისს, რადგანაც ეს ხო ერთგვარი ანარეკლია იმ პროცესების აღწევა საზოგადოებაში და მთავარი რაც ხდება და რაც ახალი არ არის ამერიკული და არა მარტო ამერიკული პოლიტიკის, ზოგადად გლობალური პოლიტიკისთვის, არის ის, რომ 2008 წლის შემდგომი პოლიტიკური, ეკონომიკური და სოციალური პროცესები ამ სამყაროში განიცდის ღრმა და სტრუქტურულ კრიზისს. და როდესაც ჩვენ საუბრობთ კრიზისზე, მაინც და მაინც არ უნდა ვიგულისხმოთ ხოლმე უძრაობა, თქვათ, ეკონომიკა არ იზრდება დიდი ხანია, ხო, გლობალური ეკონომიკა ეხა უფრო დეპრესიულ მომენტს განიცდის. არამედ კრიზისი ხშირად გამოწვეული არის სოციალურ და თქვათ იგივე ტექნოლოგიურ სფეროში მიმდინარე სწრაფი ცვლილებებით. არა უძრაობით, არამედ სწრაფი ცვლილებებით, რომლებიც გამოხატულია ახალი ტექნოლოგიების გამოგონებებით, რომელიც გამოხატულია ეკონომიკური სტრუქტურის რადიკალური ცვლილებით და კრიზისი იწვევს ის, რომ ეს არღვევს ტრადიციულ შრომის ბაზარს, იმ ტრადიციულ იერარქიას სოციალურ და ეკონომიკურ სივრცეში, რომელიც აქამდე იყო და შესაბამისად ყოველთვის დგება ისტორიაში ის მომენტები, როდესაც რადიკალური ცვლილებები ეკონომიკურ, სოციალურ და ტექნოლოგიურ სფეროებში იწვევს საზოგადოებების პოლარიზებას, იმიტომ რომ ეს დაკავშირებულია მიგრაციის საკითხთან, ეს დაკავშირებულია დასაქმებასთან, ეს დაკავშირებულია შრომის ბაზართან. ეს ტრამპიზმი და ის ასე ვთქვათ, რადიკალიზება, რადიკალური ალტერნატიული კონსერვატიზმის არ არის რაღაც ახალი ფენომენი. თუ ჩვენ შევხედავთ მაგალითად მსგავს პერიოდებს 20 საუკუნის დასაწყისში, ან 20 საუკუნის შუა ნახევარში, იგივე 19 საუკუნის ბოლოს, ოდესაც ამერიკული ეკონომიკური სისტემა გრძელვადიან დეპრესიას განიცდიდა და ეს 20-წლიანი დეპრესია ცნობილ ეკონომიკის ისტორიაში, სწორედ ეს იყო პერიოდი, ოდესაც რადიკალური ექსტრემისტული ასე ვთქვათ მოძრაობები წარმოიშვა იმ პერიოდში ამერიკაში, რადიკალური სოციალური მემარჯვენე, ასე მემარცხენე მოძრაობები, ანუ ყოველთვის კრიზისები დგებოდა, ხდებოდა პოლიტიკის და სოციალური ცხოვრების პოლარიზაცია და რადიკალიზაცია. და სწორედ ეს იყო მსგავსი ფენომენები, იყო საფუძველი იმისა, როდესაც წარმოიშვებოდა პოპულისტური მოძრაობები, ხო? და ეს პოპულიზმი ერთი განსხვავდება სხვა ტიპის იდეოლოგიური რადიკალიზმისგან. პოპულიზმი ეს არის ერთი მხრივ რადიკალური სოციალური მოძრაობა, მაგრამ მთავარი მახასიათებელი, რომელიც ახასიათებდა ყოველთვის აწმოშიც და წარსულშიც პოპულისტურ მოძრაობებს, ის იყო უნდობლობა
არსებული დღის წეს რიგისადმი, არსებული ისტაბლიშმენტისადმი. მთავარი საკითხი, რომელიც აქ არის, რაც ყველაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანია, რომ ამის განმუხტვის ნიშნები არ ჩანს ამ წუთის თვალსაზრისით. ხო, ერთი მხარეა, ვთქვათ, ტრამპი, რომელიც იყენებს ამ ჯანყას კი არა და უბრალოდ ასე ვთქვათ, კარგად ხედავს და შემდეგ კარგად ამის ინსტრუმენტალიზაცია მოახდინა ამ ჯანყის, ხო? მაგრამ მეორეს მხრივ არის დემოკრატიული პარტია, დემოკრატიული პარტიის ისტაბლიშმენტი, რომელიც ასევე არ ცდილობს დაახლოებას ამ აჯანყებულ მოსახლეობასთან, აჯანყებულ საზოგადოებასთან და პირიქით ხდება მათი გარიყვა მთლიანად საჯარო პოლიტიკური სივრციდან, მეინსტრიმ მედიიდან, დაბლოკვა რაღაცა ვთქვათ, სოციალური მედია საშუალებების და ასე შემდეგ, ხო? რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი? დისტანცირება უფრო და უფრო იზრდება და არ მცირდება, ხო? კი, და ეს არის ინერციული, ასე ვთქვათ, ერთი მხრივ შესაძლებელი არსებობდეს სრული თუნდაც დემოკრატიული პარტია, ანუ თეთრსახში მისული დემოკრატიული ისტაბლიშმენტის მხრიდან გარკვეული გაერთიანების, თუმცა ეს არ არის დამოკიდებული პიროვნულ სრულებზე, ეს არის დამოკიდებული როგორც თქვით სტრუქტურულ მოვლენებზე. მაგალითად, სტრუქტურული მოვლენა არის ის, რომ ეს პროცესი ხდება არა მხოლოდ რესპუბლიკურ პარტიაში, ასე ვთქვათ, ტრამპიზმი გაეხლიჩა რესპუბლიკურ ისტაბლიშმენტს, ასევე მსგავსი პროცესი ხდება დემოკრატიულ პარტიაშიც. მაგალითად, დემოკრატიული პარტიის რადიკალური ფთა, ასე ვთქვათ, რადიკალური პროგრესული ნაწილი, იგივე ბერნი სანდერსი და სხვა, ასე ვთქვათ, პოლიტიკოსები, რომელთაც სერიოზული ბაზა ყავთ ამ მომხრეულების, ასევე განხეთქილებაში არიან დემოკრატიულ, ესე ეს არ არის იმ ხარისხის განხეთქილება, რაც რესპუბლიკურ პარტიაში ხდება, მაგრამ მათი ამ მომხრეულები ძალიან, ასე ვთქვათ, დაპირისპირებაში არიან დემოკრატიულ ისტაბლიშმენტთან. შესაბამისად, დემოკრატიული ისტაბლიშმენტის, ასე ვთქვათ, мотивация რაც არ უნდა იყოს, ასე ვთქვათ, ერთგვარი კომპრომისი რესპუბლიკურ პარტიასთან და მათ ამ მომხრეებთან, თუნდაც რადიკალურ ნაწილთან, ისინი ამით დაკარგავენ თავიანთ რადიკალური, ასე ვთქვათ, ფრთის ამ მომხრეებთა ბაზას. ჩვენ შემდეგ შოთა თხელიძე ისაუბრებს ტრამპიზმის შესახებ და მაინც შენც მინდა კითხო, ტრამპიზმი სრულდება ამით, რაც რომ ტრამპმა წააგო. არა, რა თქმა უნდა, არ სრულდება ტრამპიზმი, ეს არის სიმბოლური გამოხატვა იმისა, რაზეც ჩვენ ახამდე ვისაუბრეთ, ალტერნატიული კონსერვატიზმი, ესე რადიკალური კონსერვატიზმი, რომელიც უპირისპირდება არსებულ ისტაბლიშმენტს და თუ ჩვენ შევკეთებთ, რაზე დგას ეს? ეს დგას სამიგრაციო პოლიტიკაზე, ეს დგას ეკონომიკურ პოლიტიკაზე და ეს დგას სოციალურ პოლიტიკაზე და ასე ჯანდაცვის პოლიტიკაზე. ეს საკითხები ბაიდენის მართველობის პერიოდშიც იქნება უმნიშვნელოვანესი. უმნიშვნელოვანესი იქნება ბაიდენის პოლიტიკა იმიგრაციასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ამერიკულმა ეკონომიკამ ზრდა და ვალების გასტუმრა, როდესაც დღეს იღებს, რომ განაგრძოს, მას ჭირდება იმიგრანტები. ასევე ამერიკულმა პოლიტიკამ გადალახოს ჯანდაცვის კრიზისი, მას ჭირდება მასიური, ასე ვთქვათ, დაფინანსება ჯანდაცვის სექტორის, ხო? ამერიკის პოლიტიკას ჭირდება, ასე ვთქვათ, სოციალური პოლიტიკა, იმიტომ რომ გარკვეულ ტექნოლოგიური ცვლილებები, რომელიც ეხა ახასიათებს ამერიკულ პოლიტიკას, წარმოშობს უმუშევრობას. შესაბამისად, ერთი მხრივ ტექნოლოგიური ცვლილებები გაგრძელდეს, მაგრამ ამით გარკვეული სტაბილიზაცია შეექმნას იმ ფენას, რომელიც ამით აგებს, იმიტომ სამსახურს კარგავს. მას ჭირდება სახელმწიფო დახმარება, ხო? ანუ ეს საკითხები, ძირეული საკითხები ხდება, რადგან ტრამპიზმი დგას ამერიკის პოლიტიკის წამყვანი თემები. შესაბამისად, ეს რადიკალიზაცია, რომელიც ტრამპიზმით არის გამოხატული, რა თქმა უნდა, უფრო გაგრძელდება და უფრო პოლარიზდება. მადლობა მათე. ახლა კი შოთა თხელიძის სიუჟეტი, სადაც ის ტრამპიზმის, ასე ვთქვათ, ისტორიულ წანამძღვრებზე ისაუბრებს. And my challenge. ჩემი გამოწვევის თანახმად, ბრძოლის უძველესი წესების მიხედვით ჩვენ შევიკრიბეთ ამ შერჩეულ ადგილას. რათა გადავწყვიტოთ, თუ ვინ მართავს 5 points, ჩვენ მისი მკვიდრნი, რომელიც ამ შვენიერ მიწაზე დავიბადეთ, თუ ამ უცხოთა ურდოები, რომლებიც აბინძურებენ მას. მე ეგრე წოდებულ მკვიდრთა გამოწვევას ვთანხმდები. ისინი ყოველჯერზე ჩვენ ხალხს აწუხებენ, მაგრამ ამიერიდან ეს ასე აღარ იქნება. ეს ასე აღარ გაგრძელდება. ყოველი ხელი, რომელიც ამ მიწიდან ჩვენ გაგდება შეეცდება, ძირში მოიკვეთება. და ე უფალი იესო იყოს ჩემი ხელის წინამძღოლი, თქვენი რომაული პაპიზმის აღსაგველად. მაშინ მოემზადე ჭეშმარიტი უფლის მისაღებად. 2002 წლის მარტინ სკორსეზეს ცნობილი ფილმი ნიუ-იორკის ბანდები გვიყვება 1840-იანი წლების ნიუ-იორკის ღარიბი უბნის 5 points ისტორიას, სადაც ერთმანეთს ადგილობრივი პროტესტანტი კომუნა უილიამ კათინგის, იგივე ბილ ყასაბის მეთაურობით, ქალაქში ახლად ჩამოსული კათოლიკე ირლანდიელების და მათი ლიდერის, მღვდელი ვალონის წინააღმდეგ სამკვიდრო სასიცოცხლო ბრძოლას მართავს. სისხლიანი დაპირისპირების მიზეზი 5 points მართვასა და ცხოვრების წესზე გავლენის მოპოვებაა.
ნიუ-იორკის ბანდები ერთ შეხედვით მხატვრული ფილმია, თუმცა ის მე-19 საუკუნის ამერიკის ისტორიის ერთ-ერთი რეალური ეპიზოდის შესახებ გვიამბობს, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა ანტიმიგრაციულ და ანტიკათოლიციستურ პოლიტიკურ მოძრაობას, რომელიც შემდგომში სახელწოდებით მკვიდრთა ამერიკულ პარტიად გარდაიქმნა. პარტია ამერიკულ დემოკრატიაში თანამედროვე ტრამპიზმის ერთ-ერთი თვალსაჩინო საფუძველმდებარე მოძრაობად მიიჩნევა. ტრამპიზმი და ის იზიარებენ წმინდა ამერიკული იდენტობის შენარჩუნებას, ანტიმიგრაციულ და ეთნიკურ თუ რელიგიურ უმცირესობათა მიმართ წინააღმდეგობას. მაშინდელ მიგრანტთა იდენტობები, ირლანდიელობა და კათოლიკობა, ტრამპიზმში მუსლიმობამ და მექსიკელობამ ჩაანაცვლა. თავისუფალ მიწაზე ევროპიდან მიგრირება ყოველთვის იოლი არ ყოფილა. მიგრანტთა ყოველ ახალ ტალღას ადაპტირებისა და დამხდურ კომუნებთან ინტეგრირების რთული პროცესის გავლა უხდებოდა. შეერთებული შტატების შექმნიდან ადგილობრივ საზოგადოებაში არსებობდა შიში, რომ იმიგრანტთა ახალ ტალღებს შესაძლოა უკვე არსებული, დამფუძნებელ მამათა მიერ გულმოდგინედ შექმნილი ამერიკული ცხოვრების სტილი, ამერიკული დემოკრატია თუ საზოგადოების პროტესტანტული ეთიკა მოერღვია. ჯერ კიდევ პრეზიდენტი ჯონ ადამსი ევროპიდან ჩასულებს უნდობლობით უყურებდა, რადგან ევროპაში საფრანგეთის რევოლუციის რადიკალურობით ანგაჟირებული მიგრანტებს ამერიკული მართველობითი სისტემისთვის საფრთხე არ შეექმნა. შედეგად უკვე 1798 წელს მან, როგორც ფედერალისტური პარტიის პრეზიდენტმა, ხელი მოაწერა უცხოთა და ამბოხის აქტს. აქტი ამერიკის მოქალაქეთ ნატურალიზაციის ვადის 5-დან 14 წლამდე გაზრდას ითვალისწინებდა და ასევე პრეზიდენტს ანიჭებდა უფლებას ნებისმიერი პირი, რომელიც ამერიკულ მშვიდობასა და უსაფრთხოებას დაემუქრებოდა, მისი დაუყოვნებლივ დეპორტაცია მოეხდინა. That's the building of our country right there. ასე იბადებიან ამერიკელები. მე აქ ამერიკელებს ვერ ვხედავ. აქ მხოლოდ არალეგალებს ვუყურებ. ირლანდიელები იმ სამუშაოში ნიკელის მონეტასაც დათანხმდებიან, რაშიც შავები ფულს იღებენ. რა გაუკეთებიათ მათ? ხმები. ხმები? ისინი ხმას აძლევენ იმას, ვისაც მათი ეპისკოპოსი ეუბნება. და ეპისკოპოს ვინ ეუბნება, იცი? მათი ხელმწიფე, რომში მჯდარი წვეტიანი გვირგვინით. 1840-იან წლებში ირლანდიაში დაწყებულმა შიმშილობამ, რომელიც კარტოფილის მოსავლის ზედიზე 3 წლით მოუსავლიანობამ გამოიწვია, ადგილობრივ მოსახლეობას ხელი უბიძგა ბედი ოკეანის გადაღმა, ჩრდილოეთ ამერიკაში ეცადა და ახალი ცხოვრება დაეწყო. მხოლოდ 10-15 წლის განმავლობაში შეერთებული შტატების ჩრდილო-აღმოსავლეთ შტატებში 2 მილიონამდე იმიგრანტი ჩავიდა, რომელთაგანაც 9% ირლანდიელი იყო, ხოლო აბსოლუტური უმრავლესობა კათოლიკე. იმიგრანტთა მსგავსმა მასშტაბურმა შედინებამ ადგილობრივ პროტესტანტ მოსახლეობაში ნეიტივისტური განწყობები უფრო მკაფიო გახადა. პროტესტანტულ კომუნებში უკვე შიში გაჩნდა, რომ ამერიკულ პროტესტანტულ ეთიკას ევროპული კათოლიციზმი და პაპიზმი ემუქრებოდა. თუკი მანამდე უმცირესობაში მყოფი კათოლიკეები მორიდებული ცხოვრებით ცხოვრობდნენ, მათ რაოდენობრივ ზრდასთან ერთად ეს მორიდებულობაც გაქრა და აროგანტულ დამოკიდებულებაში გადაიზარდა. კათოლიკეთა კომუნის გაძლიერებაში განსაკუთრებული როლი ითამაშა ნიუ-იორკის მთავარეპისკოპოსის ჯონ ჰიუზის ქადაგებებმა. 1850 წელს წმინდა პატრიკის კათედრალში მან საკუთარ მრევლს პროტესტანტიზმის დასუსტებასა და მის მიზეზებზე ესაუბრა, სადაც მან ვატიკანის ძლიერებას გაუსვა ხაზი და რომ საბოლოოდ მთელი საქრისტიანო პაპიზმის ქვეშ მოექცეოდა. ამაში დაფარული არაფერია. ჩვენი მიზანია ყველა პაგანური ხალხი თუ პროტესტანტული ერი, მათ შორის ინგლისი, მისი პარლამენტითა და იმპერიული სუვერენით, კათოლიკეთ მოვაქციოთ. ყველამ უნდა იცოდეს, რომ ჩვენ გვაქვს მისია, რომ მოვაქციოთ მთელი მსოფლიო, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეები, მისი ქალაქის მაცხოვრებლები, მათი რეგიონების მოსახლეობა, ოფიცრები, არმიის მეთაურები, მეზღვაურები, კანონმდებლები, სენატი, კაბინეტი, პრეზიდენტი და სრულიად ყველა. ამერიკელმა პროტესტანტებმა კათოლიკე მხრიდან თავადვე მოისმინეს კათოლიციზმის მიზანი, რომელსაც აქვს გაცხადებული ამბიცია ამერიკის თავისუფალი მიწაც პაპიზმს დაუქვემდებაროს. მთავარეპისკოპოსის მესას თანდათანობით მოჰყვა პროტესტანტთა მობილიზება და პერიოდული თავდასხმები კათოლიკეებზე. პროტესტანტთა კომუნებში დღითიდღე ძლიერდებოდა ისტერიული შიში და ფანატიკური სიძულვილი კათოლიკეების მიმართ. პარალელურად იმიგრანტთა რიცხვი იზრდებოდა. 1850-იან წლების დასაწყისისთვის ნიუ-იორკის მოსახლეობის 9% და ფილადელფიის 13% უცხო ქვეყანაში იყო დაბადებული.
პროტესტანტთა პროპაგანდისტებს დიდი ძალისხმევა არ სჭირდებოდათ, რომ უბრალო ამერიკელისთვის უცხოთა შემოსევის შესახებ აეხსნა. უბრალო ამერიკელი ამას თავად ხედავდა. ის თვალწინ ხდებოდა მშვიდი ქალაქების უსიამოვნო ბარაკებად გარდაქმნის პროცესი. ის უყურებდა, თუ როგორ იყენებდნენ კორუმპირებული პოლიტიკოსები ახლა ჩამოსულ გამოუცდელ მიგრანტებს, რათა მათი მხარდაჭერა და მომავალში საარჩევნო ხმები მიეღო. უბრალო ამერიკელი ხედავდა იმასაც, რომ იმიგრანტთა შემოდინებით ამერიკის ტრადიციულ იზოლაციონისტურ პოლიტიკას საფრთხე ემუქრებოდა, რადგან მიგრანტები ვაშინგტონს საკუთარი წარმომავლობის ქვეყნების პოლიტიკაში ჩართვისკენ მოუწოდებდნენ. მიგრანტთა ნაკადებზე დაკვირვებით, ამერიკელისთვის თვალსაჩინო ხდებოდა მათი წერაკითხვის უცოდინრობა, სიღარიბე და მათთან ერთად გაზრდილი კრიმინალი. უბრალო ამერიკელი ხედავდა საკუთარი სამსახურის დაკარგვის საფრთხესაც, რადგან ხატაკი მიგრანტები თავისი ცხოვრების დაბალი სტანდარტით უფრო მცირე ანაზღაურებაზეც თანხმდებოდნენ. ამ სიტუაციაში დამკვიდრებული ამერიკული ღირებულებების დაცვა უფრო და უფრო საჭირო ხდებოდა. თუმცა დამფუძნებელ მამათა დატოვებული ამერიკის დაცვის მოთხოვნით მოძრაობა პირველად თავად ხალხის წიაღში წარმოიქმნა. ნიუ-იორკის მასშტაბით მოსახლეობამ ამერიკის მკვიდრთა კლუბების შექმნა დაიწყო. ერთ-ერთი გამორჩეული მათგანი ვარსკვლავებიანი დროშის ორდენი 1859 წელს ჩარლზ ალენმა დააარსა. ეს იყო ტიპური საიდუმლო ორდენი, რომელიც კათოლიკეებისა და უცხოელთა მიმართ წინააღმდეგობას დაეფუძნა. ორდენი წევრთა მიღებას დიდი სიფრთხილით ახორციელებდა. ახალ წევრს ფიცი უნდა დაედო, რომ პარტიული სიმპათიების მიუხედავად იგი კათოლიკეებისა და მიგრანტების ამერიკიდან გაყრისთვის იბრძოლებდა. ორდენში გაწევრიანების შემდეგ პირი ფარულ ინფორმაციაზე იღებდა წვდომას, პაროლებზე, ნიშნებზე, ფრაზებზე, სიგნალებზე და სხვადასხვა აქსესუარებზე, რომელსაც ორდენის წევრები ატარებდნენ. ორდენმა გაფართოება სწრაფად დაიწყო, მხოლოდ 4 თვის განმავლობაში წევრთა რაოდენობა 1000-მდე ავიდა. ორდენის ლიდერებმა საკუთარი ხედვების სხვა შტატებში გავრცელებას გადაწყვიტეს. შესაბამისად, მათ საკუთარი წევრები სხვადასხვა შტატებში გააგზავნეს და 1853 წლისთვის ნიუ-ჯერსიში, მერილენდში, კონექტიკუტში, მასაჩუსეტსსა და ოჰაიოში მოძრაობა გააფართოვეს. 1854 წლის გაზაფხულის კონგრესის არჩევნებში ორდენის წევრებმა იყარეს კენჭი და არაერთ ქალაქსა და რაიონში წარმატებას მიაღწიეს. განსაკუთრებით მასაჩუსეტსის, მეინის, ინდიანას, პენსილვანიის და კალიფორნიის შტატებში. საბოლოოდ კონგრესის წარმომადგენელთა პალატაში 294 კონგრესმენიდან 51 ორდენის წევრი იყო. იმავე წლის ზაფხულში ორდენის ლიდერებმა შტატებში საკუთარი წარმომადგენლები ნიუ-იორკში მიიწვიეს და დააფუძნეს პოლიტიკური ორგანიზაცია. მათ მიიღეს პარტიის დამფუძნებელი დოკუმენტი და წესდება, არსებული პოლიტიკური პარტიების მოდელის შესაბამისად. ჩამოაყალიბეს შტატებისა და რაიონების საბჭოები და ახლა როგორც პოლიტიკურ პარტიას, შესაძლებელი გახდა მათი ხედვები და პოლიტიკური დღისწესრიგი როგორც შტატების, ასევე ფედერალურ დონეზე ეწარმოებინა. ორგანიზაციას მკვიდრთა ამერიკული პარტია ეწოდა. თუმცა მოსახლეობა მათ არაფრის მცოდნეთა მოძრაობად იცნობდა, გამომდინარე იქიდან, რომ როდესაც ორდენის წევრებს მოქალაქეები ჰკითხავდნენ თავად ორდენის შესახებ, ორგანიზაციის საიდუმლოება რომ არ გაეთქვათ, ისინი პასუხობდნენ: ამის შესახებ არაფერი ვიცი. ორი წლის შემდეგ პარტიის ეგიდით ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნებში კენჭი ყოფილმა პრეზიდენტმა მილარდ ფილმორმა იყარა, თუმცა მხოლოდ მერილენდის შტატში გაიმარჯვა და საბოლოოდ პრეზიდენტობა ჯეიმს ბუკენენს დაუთმო. ფილმორის მარცხთან ერთად ამერიკული პოლიტიკიდან თავად მკვიდრთა ამერიკული პარტიაც გაქრა. პარტიამ ვერ შეძლო მისი დღისწესრიგის აქტუალურობა შეინარჩუნებინა, როდესაც ქვეყანაში მონობის გაუქმებასთან დაკავშირებით მწვავე პოლიტიკური დაპირისპირება ხვივდებოდა. რამდენიმე წელიწადში შეერთებული შტატები უკვე სამოქალაქო ომში გაეხო. ეპოქების მსვლელობასთან ერთად მკვიდრთა ამერიკული პარტიის ხედვები სხვადასხვა პოლიტიკურ მოძრაობებსა თუ პოლიტიკოსებში გამოვლინდებოდა ხოლმე. თუმცა 21 საუკუნის ამერიკაში მისი სრულფასოვანი რეინკარნაცია ტრამპიზმის სახით განხორციელდა, რომელმაც შეერთებული შტატები თანამედროვე 5 პოინტად გადააქცია. თერთმეტი იანვარს მოსკოვში გაიმართა შეხვედრა, რომლის შედეგადაც შეიძლება ითქვას, რომ ყარაბაღის კონფლიქტის გარშემო საბოლოოდ იქნა დადგენილი ახალი სტატუს-კვო. თუ რას ნიშნავს ეს ყველაფერი და როგორ შეიძლება აისახოს რეგიონზე, რა შინაარსის შეთანხმება შედგა მხარეებს შორის, ამის შესახებ რეზიქოიაო მოგითხრობს. როდესაც ყარაბაღის მეორე ომის შემდეგ მხარეებმა ცეცხლის შეწყვეტის შესახებ მოილაპარაკეს, აზერბაიჯანის პრეზიდენტმა ილჰამ ალიევმა მიღწევად გამოაცხადა ის ფაქტი, რომ შეთანხმებაში მთიანი ყარაბაღის სტატუსზე არაფერი ეწერა. კონფლიქტის 3 ათწლეულის განმავლობაში თავად სიტყვა სტატუსი აზერბაიჯანელებისთვის ეროვნულ შეურაცხყოფასთან ასოცირდებოდა. თუმცა მალევე გაირკვა, რომ სტატუსის ხსენების არარსებობას მეორე მხარეც აქვს. თუ თამაშის ახალი წესები არსად არის გაწერილი, ყველაფერი ისე რჩება, როგორც იყო.
არაღიარებული მთიანი ყარაბაღის რესპუბლიკის საზღვრები შეიცვალა, თუმცა იგი კვლავ არსებობს და მასთან ერთად შენარჩუნებულია სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის კონფლიქტის ახალი ტალღის შესაძლებლობა. სტატუს-კვო ყარაბაღის კონფლიქტის ერთ-ერთი მთავარი ცნება იყო მანამ, სანამ 27 სექტემბერს აზერბაიჯანულმა არმიამ შეტევა არ დაიწყო და არაღიარებული რესპუბლიკის თითქმის ნახევარი არ დაიკავა. ეს სიტყვა შეგიძლიათ კონფლიქტის შესახებ დაწერილ თითქმის ყველა ტექსტში ნახოთ. სტატუს-კვო გულისხმობდა, რომ სომხები იკავებდნენ საბჭოთა მთიანი ყარაბაღის ავტონომიური ოლქის ტერიტორიას, სადაც სომხები უმრავლესობაში იყვნენ და 7 მოსაზღვრე რეგიონს მის ირგვლივ, სადაც სომხები თითქმის არ ცხოვრობდნენ. ამასთან ყარაბაღის მშვიდობიანი მოსახლეობა ცდილობდა სომხეთის საზღვართან ახლოს ეცხოვრა, ხოლო აღმოსავლეთ ტერიტორიებს ცარიელ სარესურსო ბაზად იყენებდა. იქ ველებზე საექსპორტოდ ბროწეული და ყურძენი მოჰყავდათ, ხოლო ისეთი რაიონული ცენტრები, როგორიცაა აღდამი და ფიზული, უბრალოდ აგურ-აგურ დაშალეს, რომ სახლები სტეპანაკერტთან ახლოს აეშენებიათ. ცხადია, რომ აზერბაიჯანულ მხარეს აღიზიანებდა სტატუს-კვოს ნებისმიერი გამოყენება. ეს სიტყვა მათთვის დამამცირებელ მდგომარეობაში ყოფნას გამოხატავდა. მე შევცვალე სტატუს-კვო. იქ, ბრძოლის ველზე, სტატუს-კვო უკვე არ არსებობს, ზეიმობდა ილჰამ ალიევი 9 ოქტომბერს. ახალ სტატუს-კვოზე საუბარს აზერბაიჯანში ასევე მიუღებლად თვლიან. ბაქოსთვის ყველაფერი მარტივად გამოიყურება. ჯერ რუსი მშვიდობის ყოფილების კონტროლის ქვეშ ყარაბაღს სომხური სამხედრო ნაწილები დატოვებენ, შემდეგ კი იქ მუშაობას აზერბაიჯანული ხელისუფლების ორგანოები დაიწყებენ. ალბათ სომხთა უმრავლესობა ასეთ ვითარებას არ მიიღებს და სომხეთში წავა, თუმცა ვინც დარჩება, მათთვის საცხოვრებლად ყველანაირი პირობები შეიქმნება. არგუმენტები, რომ მსგავსი გეგმა უფრო სასურველი სცენარია, ხოლო რეალობა უფრო რთული და არასასიამოვნო იქნება, აზერბაიჯანში იგნორირებულია. დამოუკიდებელ თემად ბაქოს რიტორიკაში იქცა მტკიცება, რომ თვითგამოცხადებული მთიანი ყარაბაღის რესპუბლიკა არ არსებობს. ამ თეზისის დაცვა აზერბაიჯანში განსაკუთრებით მას შემდეგ დაიწყეს, რაც შეამჩნიეს, რომ მსოფლიო მედიაში მათთვის ასე საძულველი ამ სახელის გამოყენება არ შეწყდა. თუმცა რეალობა სხვაგვარია. არაღიარებული მთიანი ყარაბაღის რესპუბლიკა აგრძელებს არსებობას და აგებს ახალ სტატუს-კვოს. თუ საერთაშორისო სამართლის მიხედვით შევხედავთ, მაშინ მთიანი ყარაბაღის რესპუბლიკა მართლაც არ არსებობს. იგი არავის ხავს აღიარებული, მათ შორის არც სომხეთს. ეს შესაძლებლობას იძლევა, იგი სხვადასხვა ეპითეტებით მოიხსენიონ, როგორიცაა მარიონეტული, უკანონო, სეპარატისტული, თუმცა არ აუქმებს იმ ფაქტს, რომ სტეპანაკერტში აზერბაიჯანის ხელისუფლების ორგანოები არ მუშაობენ. ყარაბაღის მეორე ომმა მთიანი ყარაბაღისთვის დე იურე არაფერი შეცვალა. იგი ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებაში ნახსენები არ არის. დე ფაქტო მთიანი ყარაბაღი სუსტი, თუმცა გარკვეულწილად სოფლის მეურნეობის და ტურიზმის ხარჯზე საკუთარი თავის უზრუნველყოფელი სადავო სტატუსის მქონე პოლიტიკური ერთეულიდან კიდევ უფრო მცირე და უპერსპექტივო რეგიონად გადაიქცა, რომელიც მხოლოდ დოტაციების ხარჯზე აგრძელებს არსებობას. სამხრეთ და სამხრეთ-აღმოსავლეთ ტერიტორიები, რომლებიც აზერბაიჯანულმა არმიამ სწრაფად დაიკავა, იყო არაღიარებული მთიანი ყარაბაღის მთავარი სათესი მინდვრები. ადროჩი მდებარეობდა ღვინის ქარხანა კატარო, აღდამის და ქელბაჯარის რაიონებთან ერთად კი სომხებმა დაკარგეს დიდი ხეხილის ბაღები და ოქროს საბადო სოტკაში, რომელსაც რუსული კომპანია ჯეოპრო მაინინგ ფლობს. რა დარჩა ყარაბაღში სომხების კონტროლის ქვეშ? ქალაქები სტეპანაკერტი, ხოჯალი, ასკერანი, მარტაკერტი და მართუმი. ერთი მხრივ ომამდე სწორედ აქ ცხოვრობდა მთიანი ყარაბაღის მოსახლეობის დიდი ნაწილი. მეორე მხრივ ისინი მთებშია განლაგებული და ახლა, როდესაც სასოფლო სამეურნეო მიწების 70% დაკარგულია, მათი მომარაგება მთლიანად სომხეთზეა დამოკიდებული. მთიანი ყარაბაღის ეკონომიკის პროფილის შეცვლა აგრარულიდან სამრეწველოზე უტოპიას წარმოადგენს. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მთიანი ყარაბაღი გაქრა, ან რამდენიმე წელიწადში გაქრება. ომამდე იქ დაახლოებით 130,000 ადამიანი ცხოვრობდა. ომის დროს ტერიტორია მოსახლეობის დაახლოებით 70%-მა დატოვა, ხოლო ახლა დღეში დაახლოებით 400-600 ადამიანი ბრუნდება. სავარაუდოდ ყარაბაღის მოსახლეობა უკვე 100,000 კაცს ვერ შეადგენს, თუმცა ეს ადამიანები მნიშვნელოვან პოლიტიკურ ფაქტორად დარჩებიან. ისინი ნამდვილად არ ბრუნდებიან იმისთვის, რომ აზერბაიჯანის მოქალაქეებად იქცნენ. ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების პირველ პუნქტში წერია, რომ აზერბაიჯანი და სომხეთი მათ მიერ დაკავებულ პოზიციებზე ჩერდებიან. მეოთხეში კი ვკითხულობთ, რომ რუსი მშვიდობის ყოფილები სომხური ძალების გაყვანის პარალელურად განთავსდებიან. თუმცა კონტინგენტი უკვე დიდი ხანია განთავსებულია, ხოლო სომხური შეიარაღებული ძალები დაკავებულ პოზიციებზე კვლავ არიან და მათ იცავენ კიდეც, რაც ჰადროტის რაიონის რამდენიმე სოფლის ირგვლივ დეკემბრის ინციდენტმა აჩვენა. არაოფიციალურად ერევანში აცხადებენ, რომ მათი აზრით მეოთხე პუნქტი მხოლოდ აღდამის, ქელბაჯარის და ლაჩინის რაიონებს ეხება. თუმცა რეალურად სომხები ცდილობდნენ შესაძლებლის საზღვრების მონიშნას და არ საწასვლას აპირებენ, სანამ მათ ამას არ აიძულებენ. ყარაბაღის ყველა სომხური ნაწილის განიარაღებაზე, როგორც ჩანს, საუბარი საერთოდ არ არის. როგორც არაღიარებული მთიანი ყარაბაღის პრეზიდენტმა არაიკ არუთუნიანმა განაცხადა, არცახის თავდაცვის არმია მთელი მსოფლიო სომხების მხარდაჭერით საკუთარი ფუნქციების შესრულებას აგრძელებს. მიუხედავად მთიანი ყარაბაღის ხელმძღვანელის არაღიარებული სტატუსისა, რუსული სამშვიდობო ძალების მეთაური რუსტამ მურადოვი მას არაერთხელ შეხვდა და მეგობრულადაც კი გადაეხვია.
უნდა ითქვას, რომ სომხური ძალები ყარაბაღში ერთიანი მხოლოდ აზერბაიჯანის თვალთახედვითაა. სომხების აზრით, იქ სომხეთის შეიარაღებული ძალები, არცახის თავდაცვის არმია და შეიარაღებული პარტიზანები მოქმედებენ, რომლებიც პოლიტიკური ქაოსის პირობებში მხოლოდ საკუთარ მეთაურებს ემორჩილებიან. ამ ვითარებაში სომხურმა ძალებმა შეიძლება უკან დაიხიონ, თუმცა ადგილობრივი მაცხოვრებლების განიარაღების ამოცანა შეუსრულებელი ჩანს. შესაბამისად, აზერბაიჯანის განცხადება მშვიდობიანი სომხებისადმი კეთილგანწყობისა და შეიარაღებული ოკუპანტებისადმი მიუღებლობის შესახებ არარეალისტურად გამოიყურება. მშვიდობიანი მოქალაქეები და სამხედროები ორი სხვადასხვა ჯგუფი არ არის. ნებისმიერ სტეფანაკერტელ გამყიდველს ჰყავს მამა, შვილი ან მეუღლე, რომელიც ყარაბაღის ომში იბრძოდა, ხოლო ნებისმიერ ტაქსის მძღოლს საბარგულში იარაღი უდევს. რომც დაუშვათ, რომ რუსი მშვიდობის მყოფელები რეგიონში ერთადერთი შეიარაღებული ფორმირება იქნება, პასუხის გარეშე კიდევ ერთი მთავარი შეკითხვა რჩება. როგორ მოხდება ყარაბაღის ადმინისტრაციის ფორმირება? 1988 წელს, როდესაც ყარაბაღში არეულობა დაიწყო, მოსკოვმა რეგიონის საკუთარი ხელმძღვანელობის ქვეშ აიყვანა. თუმცა მაშინ ცენტრიდან გამოგზავნილი ემისარის ხელში მართველობის ყველა ბერკეტი იყო. ფაქტიურად ვოლსკი იქცა ერთგვარ გენერალ-გუბერნატორად, რომელიც მისი სიტყვებით პასუხისმგებელი იყო ყველაფერზე, დაწყებული ძროხების განაყოფიერებიდან დამთავრებული სამხედრო საკითხებით. საერთო მოსაზრების თანახმად, იგი ამ სამუშაოსთვის შესაფერისი იყო. ახლა საუბარი იმაზე, რომ რუსული სამშვიდობო ძალების ხელმძღვანელი გენერალი მურადოვი საკუთარ თავზე ადმინისტრაციულ ფუნქციებს აიღებს, არ არის. შესაბამისად, მათ შესრულებას არაღიარებული მთიანი ყარაბაღის ხელისუფლება გააგრძელებს, რადგან თუ ძველი წესები არსადაა გაწერილი, ყველაფერი ისე დარჩება, როგორც იყო. ნოემბრის შეთანხმებაში წერია, რომ იძულებით გადაადგილებული პირები და დევნილები მთიანი ყარაბაღის ტერიტორიაზე და მიმდებარე რაიონებში დევნილთა საკითხებში გაეროს უმაღლესი კომისრის სამმართველოს კონტროლის ქვეშ დაბრუნდებიან. თუმცა როდის დაბრუნდებიან? ერთ თვეში თუ რეგიონში სრული სტაბილიზაციის შემდეგ? სად დაბრუნდებიან და ექნებათ თუ არა მრავალეროვნული სტეფანაკერტი ხანკენდის მაცხოვრებლებს ერთიანი მოქალაქეობა და რომელი ძალაუფლების ორგანო მართავს ამ ქალაქს? არკადი ვოლსკი, რომელიც როგორც ამბობენ სომხებშიც და აზერბაიჯანელებშიც პატივისცემით სარგებლობდა, 2006 წელს გარდაიცვალა. ნოემბერში ხელმოწერილ შეთანხმებაში სომხეთმა, აზერბაიჯანმა და რუსეთმა ბევრი უთქმელი რამ დატოვა, რაც გარემოებების შესაბამისად მოქმედების შესაძლებლობას იძლევა. 11 იანვარს კრემლში მთიანი ყარაბაღის შესახებ რუსეთის, აზერბაიჯანის და სომხეთის უმაღლესი პირების მხრიდან ახალ საერთო განცხადებას მოეწერა ხელი. ეს ალიევისა და ფაშინიანის პირველი შეხვედრა იყო ყარაბაღში შემოდგომის ომის დასრულების შემდეგ. პრესის წინაშე მათი განცხადებებისას ნათლად გამოჩნდა განვლილი მოვლენების შეფასებისას მათი განსხვავებული სტილისტიკა. ილჰამ ალიევი კონფლიქტზე წარსულ დროში საუბრობდა და ყურადღებას მიტოვებულ და დანგრეულ ტერიტორიებზე ინფრასტრუქტურის აღდგენაზე ამახვილებდა. ტერიტორიების აღდგენა, რომლებიც აზერბაიჯანის კონტროლის ქვეშ დაბრუნდა, არანაკლებ რთული პრობლემაა. მიუხედავად აზერბაიჯანის სიმდიდრისა, თანახარჯები მაინც კოლოსალური იქნება. ბაქოს კონტროლის ქვეშ 8000 კვადრატულ კილომეტრზე მეტი ტერიტორია გადავიდა, რომლის დიდი ნაწილიც დანაღმული ნანგრევებია განადგურებული ინფრასტრუქტურით. ბევრი ყარაბახელი აზერბაიჯანელი ამტკიცებს, რომ ხვალვე მზადაა 28 წლის დაგროვებული ქონება მიატოვოს და გათავისუფლებულ სამშობლოში დაბრუნდეს. თუმცა სოფელ ჯოჯუგ მარჯანლის მაგალითი, რომელიც აზერბაიჯანის კონტროლის ქვეშ 2016 წლის აპრილის ომის შემდეგ გადავიდა, აჩვენებს, რომ ყველაფერი ასე მარტივად არ არის. ხელისუფლებამ იქ ერთნაირი ლამაზი სახლები ააგო, რომელთა დიდი ნაწილიც დღემდეც არიელია. ეს იმ პირობებში, როდესაც ჯოჯუგ მარჯანლი მსხვილ ქალაქ გორადისთან ახლოს იმყოფება, მაშინ როდესაც ჯებრაილის ან ზანგელანის რაიონებში ჩასვლა ბევრად უფრო რთულია. ნიკოლ ფაშინიანი აზერბაიჯანის პრეზიდენტისგან განსხვავებით დღევანდელი დღის პრობლემებზე საუბრობდა, სამხედრო ტყვეების დაბრუნებასა და მთიანი ყარაბაღის გადაუწყვეტელ სტატუსზე. აზერბაიჯანული მხარისთვის კი სტატუსის საკითხი ადრე დაკარგულ ტერიტორიებზე ბაქოს იურისდიქციის აღდგენას უთანაბრდება. ახალი სტატუს-კვოს პირობებში ამ საკითხმა აზერბაიჯანისთვის აქტუალობა დაკარგა. სომხეთისთვის პრინციპულად სხვა სიტუაციაა. შვიდი რაიონის და მთიანი ყარაბაღის ნაწილის დაკარგვამ სტეფანაკერტის მომავლის და აზერბაიჯანთან სახელმწიფო საზღვრის დემარკაციის საკითხები ახალ ტერიტორიულ კონფიგურაციაში უკიდურესად გაამწვავა. ამ ვითარებაში ნიკოლ ფაშინიანი სამშობლოში უპრეცედენტო ზეწოლის ქვეშ იმყოფება. მოსკოვში გაფრენის წინ საინფორმაციო სივრცეში ცირკულირებდა ხმები მისი ერევანში ბლოკირების და ვიზიტის ჩაშლის შესახებაც კი. მოსკოვში ხელმოწერილი სამხრივი განცხადება ყარაბაღის ირგვლივ მეორე საერთო დოკუმენტია, რომელიც 30-წლიანი კონფლიქტის დარეგულირებას ეხება. თუ წინა განცხადება ცეცხლის შეწყვეტის ირგვლივ იყო, იანვრის განცხადება ეკონომიკურ სიუჟეტებზეა ფოკუსირებული. დაგეგმილია სამუშაო ჯგუფის შექმნა სატრანსპორტო კომუნიკაციების და ეკონომიკური კავშირების აღსადგენად კავკასიის რეგიონში, რომელმაც მთიანი ყარაბაღი და მისი მიმდებარე რაიონებიც უნდა მოიცვას. მისი მიზანი ერთგვარი დაცვითი საფუძვლის შექმნა, რომელიც სამხედრო მოქმედებების განახლებისგან დამზღვევის როლს შეასრულებს. ახალმა ნგრევის რისკმა მხარეების სამხედრო აქტივობისგან უნდა შეაკავოს. მაგრამ შეძლებს თუ არა ეკონომიკა ცენტრული მოდელი ბაქოს და ერევნის პოზიციების დაახლოებას, რთული სათქმელია.
ერთი მხრივ პრაგმატიკული საკითხები უფრო მიმზიდველია აბსტრაქტული ღირებულებების შესახებ საუბრებზე. მეორე მხრივ სხვა ხანგრძლივადიანი ეთნოპოლიტიკური დაპირისპირებების ისტორია კვიპროსში, ახლო აღმოსავლეთსა და ბალკანეთის ნახევარკუნძულზე აჩვენებს, რომ სტატუსის შესახებ საკითხების, დევნილთა პრობლემის, უსაფრთხოების მყარი გარანტიების მიღწევის გარეშე მათ დარეგულირებაზე საუბარი შეუძლებელია. ეკონომიკა არსებულ ვითარებას აუმჯობესებს, თუმცა ყოველთვის ძველი ტრავმების მოშუშებას და პოლიტიკური დანაკარგების კომპენსირებას ვერ ახერხებს. ყველა ამ საკითხის გადაწყვეტამდე კი ყარაბაღში ახალი სტატუს-კვო მოქმედებს, რომელიც რუსულ სამშვიდობო მისიას და მთიანი ყარაბაღის არაღიარებულ რესპუბლიკას მოიცავს, სადაც რიგ გარეშე საპრეზიდენტო არჩევნების ჩატარებას აპირებენ. Парадоксулия, მაგრამ რუს მშვიდობის ყოფილებს იმ ღონისძიების უზრუნველყოფის უსაფრთხოება მოუწევთ, რომელიც აზერბაიჯანის თვალსაზრისით სრულიად უკანონო. ამით ჩვენი გადაცემა დასრულებულია. შევხვდებით ერთმანეთს მომავალ 4 შაბათს 23 საათზე 52 პარალელზე.